საინფორმაციო პროგრამას სტუმართან ერთად ვაგრძელებთ. რა ბედიეწევა 150 წლის ისტორიის მქონე ქუთაისის საჯარო ბიბლიოთეკას, რა ხდება ქალაქის სპორტულ სკოლებში და როდიდან დაიწყება რიონისპირა სახლების რეაბილიტაციის პროექტი. თემაზე ალექსანდრე მიქაუტაძესთან, ლელო საქართველოსთვის ქუთაისის ორგანიზაციის ხელმძღვანელთან ერთად ვსაუბრობთ. საღამომშვიდობის ბატონო ალექსანდრე. Საღამომშვიდობის, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, პირიქით, რომ მოგზანდეთ და სტუმრად გვეწვიეთ. ბატონო ალექსანდრე, საუბარი მინდა დავიწყოთ საჯარო ბიბლიოთეკით. საჯარო ბიბლიოთეკას წელს 150 წელი შეუსრულდა დაარსებიდან. შენობა ისტორიულია, თუმცა ავარიული. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ქუთაისის მთავრობისთვის საჯარო ბიბლიოთეკის პრობლემის გადაჭრა პრიორიტეტული? როგორი პირი უჩანს? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რა გითხრათ თქვენი ნასმული შეკითხვა? იმწუშივე ეს გამიჩნდა განცდა. როგორ გიპასუხოთ? ცოტა მოდი მინდა დავიწყო იმითი, რომ არ ფიქრობ არანაირად, რომ წიგნი და ქართული ოცნება მეგობრობს ერთმანეთთან. აინდ არ ფიქრობ, რომ მათთვის პრიორიტეტული არის ის, რასაც საჯარო ბიბლიოთეკა წარმოადგენს. მიულოცავ ამ დაწესებულებას იუბილეს, ქვევის არგებულის შემთხვევით. და უცებ ხაზგასმით აღნიშნავ, რომ ეს არის შენობა, რომელიც პატრონობას საჭიროებს. შენობა, რომელიც დიდი ხნისაა შენობა, სადაც განთავსებული იყო ქალაქის თვითმმართველობა თავის დროზე. რას ამბობ, საკრებულო ქუთაისის? როცა მეფის რუსეთში დაიწყო ასეთო ის რეფორმები, წამოვიდა და დაშვებული იქნა. თუნდა ჩვენთან ადგილობრივი თვითმმართველობა, მე რამდენადაც ვიცი, ეს გახლავთ შენობა, სადაც პირველი, ესე რომ ვთქვათ, ქართული საგრებულო, ქუთაისური საგრებულო განთავსდა რა. პირველი ქართული არა, ქუთაისში პირველად განთავსდა საგრებულო. Ну, მისი ამ შენობის მნიშვნელობიდან, მისი შინაარსიდან გამომდინარე და პრიორიტეტულობის შემთხვევაში წესით დარიგით 11 წელიწადია ქართული ოცნება ხელისუფლებაშია და ამ შენობას სხვა იერსახე უნდა კონდეს, სხვაგვარად გახლდეთ. მოგახდეს მოვლილი სამწუხაროა ის, მაგალითად, რასაც ჩვენ ამ წუთში უყურებთ. თუმცა გითხრათ უცხოელად, ეს არ გახლავთ ერთ-ერთი შენობა ქალაქში, საათაშორის ისტორიული ნაგებობა, აგნევავთ კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც მოვლას აჭიროებს, რომელიც მისახედია, რომელიც შესანახია ჩვენი ქალაქისთვის და ჩვენი შვილებისთვის რა, ჩვენი მომავლისთვის. აქვე მინდა აღნიშნო სამწუხაროდ ის ფაქტი, რომ ძალიან გულდაწყვეტილები იყვნენ საჯარო ბიბლიოთეკის თანამშრომლები იმის გამო, რომ ქალაქის ხელმძღვანელობა მათ ეს საიუბილეო მრგვალი თარიღი არც კი მიულოცა. დიახ, არც კი მიულოცა და მინიმუმ საკრებულო მაინც ალბათ გახლავთ პასუხისგებელი, არ ვიცი, ეს გაიზიარებენ თუ არა. პასუხისგებელი შენობის მიმართ სხვა ინტერესი, ესე რომ ვთქვათ, სხვა ყურადღება ჰქონდეს. გამოხატული ახლა ხომ იყო საუბარი, რომ ეს შენობა არ ექვემდებარება რეაბილიტაციას და რაღაც გზები უნდა გამოეძებნა? თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ? არ ერთ შენობასთან დაკავშირებით მაქვს ინფორმაცია და ვერ ვიტყვი, რომ აქ მაგალითად ამ შენობასთან დაკავშირებით ბოლო მონაცემები ჩემთვის ცნობილია. ანუ გაურკვეველია, ბედი. ახლა გაურკვეველია თვალსაჩინო არის, რომ შენობა საჭიროებს, ნუ შეკეთებას. მოდი გითხრათ სიმართლე, რამდენიმე ორგანო ჩვენ ამ დეტალებში თუ წავალთ, რამდენიმე ინსტიტუცია უნდა ჩაერთოს, რათა დადგინდეს გარდამშენებელი ექსპერტებისა, მაგალითად სამგარდა სამხარაულისა, აუცილებლად აქ დასკვნა უნდა გააკეთოს კულტურული მემკვიდრეობის აგენტომ, აუცილებლად ქონების პატრონმა და ამ შემთხვევაში ქალაქმა თუ მთავრობამ და აი ძალიან მნიშვნელოვანი პროცედურაა გასავლელი იმისათვის, რომ საბოლოოდ დაზუსტებით ითქვას, რა შეიძლება აქ გაკეთდეს რა. შეიძლება თუ არა შენობა შემინარჩუნოთ სულისკვეთებით და გავაკეთოთ, მოახდინოთ მის რეაბილიტაცია, ან შეიძლება, ნავიც, შეიძლება გააკეთო მისი დემონტაჟი. როგორც სვათაშორის აი მუზეუმის გააკეთენ იქვე ქალაქის ცენტრში, ამას ყველა უყურებს. გააკეთეს ალბათ ჭალებში, ჩასმით თქვით. ხო. ჭალებში გააკეთეს. ჭალებში, რა თქმა უნდა. თავდაპირველად ისინი სხვა რამეს პირდებოდნენ, მარტივად რო ვთქვათ რა, და ეს ისტორიული ნაგებობა უნდა აღდგენილიყო.
როცა ასეთ განცხადებას აკეთებს ქალაქის ხელისუფლება, ბუნებრივია მას აკეთებს რაღაც გარკვეული დასკვნების საფუძველზე რა. და ახლა, რა ვიცი, ახლა ამ დასკვნებს ისინი თუ ვერ აკეთებენ, ეს არის ალკე პრობლემა კიდე რა. თუ რამდენიმე ინსტიტუცია დროულად სათანადო დასკვნებს ვერ აკეთებს ასეთ პროექტებთან დაკავშირებით, ხო, ეს არის ბუნებრივი არის თვითმმართველობის პრობლემაც და ამ ინსტიტუციების პრობლემაც. ამის ძალიან გამიჭირდება გითხრათ მაგალითად რასიზმს ქართული ოცნება საჯარო ბიბლიოთეკასთან დაკავშირებით. მაშინ იქნებს მაინც გითხრათ ქალაქის ცენტრში კიდევ ერთჩენობასთან დაკავშირებით რა პროგნოზს დადებთ რასიზმს ქართული ოცნების მმართველობა კონკრეტულად გალერიის შენობასთან დაკავშირებით. მოდი არის ამ ძალიან ბევრი პრობლემა არის ამ მიმართულებით. და საინტერესო ის არის რომ ქართულმა ოცნებამ კონკრეტულ წელს ყველა იმ შენობასთან კულტურული მემკვიდრეობით იქნება თუ რაღაც რაღაც შესაძლო დაწესებულების გახსნასთან დაკავშირებით რაღაც დაპირებები გას. მაგალითად გალერიის შემთხვევაში რა ვიცი ხო წესით გალერიის მუნიციპალური განვითარების ფონდს ასე რომ ვთქვათ ეს ამბავი დაანონსდა. რამდენადაც ვიცი და ვიცი სარწმუნოდ, ჩემო ბატონო, დაზუსტებით, აქ არსებობს სახურავის პრობლემა და არა მარტო სახურავის პრობლემა. გარეფასადის დაზიანება. წყლის გაჟონვის პრობლემით დაწყებული უამრავი რამ არის გალერეაში მოწესრიგებელი. ამ ადამიანებმა გააკეთეს თავად განცხადება, ასე რომ ვთქვათ, დაანონსდა. ისევე როგორც ახლო მდებარეთ ისე არანაკლებ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ათეულობით ოჯახს უკავშირდება, რიონის პირას ახლების რეაბილიტაცია. რა ეტაპზე ვართ? 2018-19 წლებში დაანონსებული მშენებლობები ჯერაც არ არის დაწყებული. ბატონო ალექსანდრე, გაგაჭყვეთინებ, ჩვენ წინა გადაცემაში ყავდა ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი ირაკლი შენგელია, რომელმაც ბრძანა, რომ ქვეყნის პრემიერ-მინისტრს გააჩნია თურმე პროგრამა, რომლის მიხედვითაც სხვადასხვა ქალაქებში კეთდება სხვადასხვა პროექტები და ამ პრემიერ-მინისტრის ამ მოკლედ ამ პროგრამაში შედის რიონისპირა სახლების რეაბილიტაცია. მოდი რეალობა ასეთი არ. ოღონდაც კონკრეტული თარიღი რომ არ მოგაწყვილოთ, არ თქმულა. მოდი ვერ სიტყვიან და რატო ვერ იტყვიან აუხსნათ ჩვენ მაყურებელს რა. აი რატომ ვერ 2018 წელს დაანონსდა რიონისპირა სახლების რეაბილიტაცია, 19 წელს ტენდერი შედგა, რომელიც ნუ ახლა გავიგეთ რომ გაგრძელდა პანდემიით, შენ ბატონო, მაგრამ პანდემიის გამალობაში ბევრი რამ იქნა გაკეთებული და ახლა ჩაკეტვა იყო რაღაც რამდენიმე თვე, ხო? და მოდი ვიცით ახლა ქართული ოცნების მიდგომები და გვახსოვს რა. 23 წელი 23 წლის ზაფხულში მუნიციპალური განვითარების ფონდსა და შეპესე კარკას შორის ასეთ ორგანიზაციას შორის სასამართლო დავა მიმდინარეობდა. გამარჯვებული გახდა შეპესე კარკას ერთი სიტყვით 2019 წელს შემდგარ ტენდერში. ეს გაგრძელდა სასამართლო დავით და სხვათა შორის მუნიციპალური განვითარების ფონდის დაჯარიმებით დაახლოებით 380,000 დაეკის რა MGF-ს გარდა ამისა თუ არსებს დაახლოებით 45,000-მდე რაღაც საურავი არის მიყენებულ ზიანთან დაკავშირებით. რამდენიმე ოჯახი აქედან დასახლებულია. რიონისპირა სახლებზე საუბარია. რიონისპირა სახლებზე მე გახლდით, გითხრათ უცველად, გახლდით ერთ-ერთ ლელუელთან ერთად რამდენიმე ოჯახი მოვინახულე. ეს პრობლემა, ასე რომ ვთქვათ, შევისწავლე და წარმოუდგენლად გაუსაძლის სიტუაციაში და ვითარებაში არიან ადამიანები. რას ამბობენ იქ მაცხოვრებლები? თუ მივიდა მათთან ვერ ძალიან ბევრი რამ მოვისმინე. უცხოელად გით ძალიან ბევრი რამ მოვისმინე, მათ შორის იმით რომ იყო ინვესტორიც კი მაგალითად თავდაპირველად დაინტერესებული რომელმაც ამ ადამიანებს აღუთქვა რომ ქალაქის ერთ-ერთ ასე რომ ვთქვათ ულბანში საცხოვრებელს ააშენებდა მათთვის მოსახლეობის უმრავლესობა თანახმა გახლდათ თუმცა ინვესტორი, როგორც ისინი ამბობენ, ახლა ვერ დავა კონკრეტებს ვინ, მაგრამ ერთ-ერთი მათგანი და არა მარტო ერთი ამბობენ, როგორც დაინტერესებულმა მხარემ განმარტავა, ადგილობრივმა თვითმმართველობამ მოითხოვა ამაში რამდენიმე ბინა, ასე ვთქვათ, რომ ეს რაღაც გარიგება შემდგარ იყოს რა. არ ვიცი ახლა ეს ამ ადამიანების წარმოდგენი, ისინი მეუბნებიან, რომ მოვიდა ინვესტორი, ჩვენ ყველანი თანახმა ვიყავით და ეს პროცესი ჩაშალა ვიღაცის მადამ მაპატიეთ.
ვიღაცი სურვილმა რომ რაღაც სარგებელი მიიღო ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ამას მოყვა უკვე მათ მიერ გამოცხადება რომ აი მოდი ჩვენ თვითონ გავაკეთებთ ამას რა და წლებია უკვე ეს ადამიანები წლებია ხო 11 წელიწადია ქართული ოცნება ხელისუფლებაში. როდემდე უნდა ილაპარაკონ რომ იქით რა იყო რა. 11 წელია ხელისუფლებაში არიან. და ასეთი საკითხები ყოველდღიური ყოფითი პრობლემებით რა თქმა უნდა გროვდება და გროვდება არა მარტო ჩვენს ქალაქში, მთლიანად თელს ქვეყანაში რა. დანარჩენ ინფრასტრუქტურაზე მინდა გკითხოთ აზრი. რამდენად კმაყოფილი ხართ ქალაქში არსებული ინფრასტრუქტურა? მინდა აი გკითხო. თქვენ ძაღან პრემიერ-მინისტრი ახსენეთ. კი ბატონო. პრემიერ-მინისტრი ახსენეთ და ბატონო პრემიერმა რამდენჯერმე განაცხადა რომ მათ აქვთ ძალიან კარგი ტემპები ინფრასტრუქტურის მშენებლობასთან დაკავშირებით. მოდი სხვა ობიექტებზე მინდა ჩამოგითვალოთ მაგალითად. მეცხრე საჯარო სკოლა. ჩვენი ქალაქისათვის ანუ ცნობილი ამბავი ჩემი და ერთ სკოლა რომელიც უნდა ჩაბარება ხარ სკოლის რემონტზეა საუბარი. სკოლის დამხმარე ნაგებობები რომელიც სკოლის უკან იყო განთავსებული აღარ არსებობს. ეს ნაგებობები აიღენ საკმაოდ ასე რომ ვთქვათ მჭიდროდ დაკომპლექტებული ქალაქის ცენტრში მდებარე სკოლა. აი ბოლოს გითხრათ სიმართლე არაერთხელ მივედი იქა და რაღაც რკინის სარტყელი შემოავლეს მას. სამ წელიწადზე მეთხან საკეთებდნენ. იმიტომ რომ რამდენიმე ჯგუფი გამოიხელა, რომელიც რეაბილიტაციას უწევდა. ნუ აღარაფერს ვამბობ, საერთოდ რაღაც სხვა მიმართ გნებავთ ეს სკოლები იქნება, გნებავთ ბაღები იქნება და გნებავთ გზატკეცილები, გზა იქნება და რავი, რა გითხრათ. და აი არ მინდა რომ გამომრჩეს, როცა ამ საკითხზე საუბრობთ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ეს ჩვენი თანაქალაქალების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილის გულის კილოს წარმოადგენს. როძევიჩის ქუჩაზე, აი უნივერსიტეტიდან რო ბალახვანში ჩავიდეთ, ჩემო ბატონო, იქ გახლავთ სპორტ სკოლა, ანუ ახლა იმხრო ჩოგბურთი, ჩოგბურთი, კალათბურთი, ნუ ახლა ეს გახლდათ კალათბურთისთვის, ასე რომ ვთქვათ, მშობლიური სკოლა. ამ თვალსაზრისითაც ჩვენ ახ მოიკვლიეთ, თუ შეიძლება ასე ითქვას, ლელო მოიკვლია ეგ ამბები. მე მაქვს მაგალითად სამხარაულის დასკვნაც, რომელიც კონკრეტულ შენობაზე არის გაცემული, სამი წელიწადია შენობა დაკეტილია. ბავშვები ვერ ვარჯიშობენ, ასაკობრივი ჯგუფები. კალათბურთელებზე გასაუბრებით. კალათბურთელები ვერ ვარჯიშობენ, დაპირდნენ რომ შენობას აღადგენდნენ და ასე რომ ვთქვათ, მათ ისევ მიეცემოდათ ამ შენობის გამოყენების შესაძლებლობა, შენობა დღემდე ხელშეუხებელია. თუ აღწევი ბატონ ალექსანდრე, მერიამ გამოაქვეყნა რეაბილიტაციასთან დაკავშირებით, აღნიშნული სპორტ სკოლის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით რაღაც დოკუმენტაცია. მოდი ობიექტურობისთვის უნდა ითქვას ამას წინათ, ნუ ახლა ხანს ახალი გამოცხადებულია ამ საკითხს აუცილებლად და უბრუნდები, ჩოგურთის კორპი კეთდება. წერილობით მათ გვითხრეს რომ ბავშვები გადანაწილებული არიან სხვადასხვა სკოლებში და ახლა მე თვითონ მეოთხე სკოლაში წლების განმავლობაში მუშაობდი და მე მნიშვნელოვანი დარბაზი იყო კიდე ჩვენი სკოლის კალათბურთისთვის ეს კიდე ძალკეთემა არის ამიტომ კალათბურთი დღესდღეობით მიუხედავად რაღაც გარკვეული ხელშეწყობისა სივრცეს ისაკლისებს ამითი შეწუხებული არის არაერთ ნუ ასეულობით მშობელი ამას თამამად ვიტყვი ასეულობით ბავშვი და მოსწავლე საერთოდ არ ფუნქციონირებს ბალახვანში. ნუ აი რაღაც ადმინისტრაციის რაღაც ნაწილი არის წარმოდგენილი. აჰა. მოდი რადგან აქ კარგნაც მე არ ვიცნობ მაგალითად პროექტს და რა აკავებთ გამაგები რომ უთხრან ამ ადამიანებს რომ ასეთ რაღაცას აპირებენ. სამი წელიწადი გავიდა. სამხარეულის დასკვნას თუ იცნობთ რა წერია ამ დასკვნაში? შენობას რეაბილიტაციას. ანუ იქ არის გამოყენებული სილიკატური აგური. დიახ, შენობა არ ექვემდებარება დემონტაჟს. დასკვნაში არ წერია, რომ შენობა უნდა დაინგრეს. სხვათაშორის, რადგან ამ დეტალებს შეშევედით, ასე რომ ვთქვათ, ასეთ დეტალებში, ესე იგი მინდა გითხრათ, რომ არსებობს ცნელების და მოსახლეობის გარკვეულ კატეგორიას აქვს ასეთ წარმოდგენა. არ ვიცი ზამთარ შეაწუხებს ქართული ოცნების ასე რომ ვთქვათ წარმომადგენლებს და კერძოდ ბატონ ზაზა ლუმინაძეს, მაგრამ მისი სახელი ფიგურირებს ხშირად, როცა ამ სკოლაზე არის საუბარი, რატო არ კეთდება და არის საუბარი, რომ შესაძლოა კი არა აქ არსებობს მისი ინტერესი.
Ანუ თქვენ ამბობთ რომ სპორტული სკოლის რეაბილიტაცია იმიტომ არ დაჩქარდა და არ კეთდება რომ როგორც მოარული ხმები ამბობენ ზაზალომინაც ხო შეიძლება დიახ დიახ არსებობს ასეთი ინტერესი რა გარკვეული კატეგორია ადამიანების არ მინდა რომ რაიმე ვანტკიცო არ მჩვევია ასეთ მაგას მაგრამ ობიექტორობისთვის ბევრი რამ თვითონ ასეთ ინტერესსაც უკავშირა ამიტომ კეთილი ინებონდა იმ შენობას რომელიც 3 წელიწადია დახურულია, ასე რომ ვთქვა, დაკეტილია ბავშვებისთვის, ჩვენი თანაქალაქელებისთვის, მიხედონ და რეაბილიტაცია. ახლა რა ვიცი, ტემპებზე მე ვილაპარაკოთ რა, რა ტემპები აქვთ, იმიტომ რომ ტემპებს გარდა იმ სკოლებისა, მაგალითად სპორტული იქნება საჯარო სკოლები, ეს შემიძლია გავაგრძელო. გავაგრძელო და არაერთი ობიექტი დავასახელო. მოდი გზატკეცილი. გზატკეცილი. ხშირად ეს ფული მიდის სულეთ არამიზნობრივად თანხა რომელსაც რატომღაც სვათაშორის ტენდენციის ახე მი რატომღაც ქართულ ოცნებას გონია რომ ბიუჯეტი მისი არის რა რაღაც ეს რაღაც მემკვიდრეობით მიღებულ რაღაც ამბად წარმოუდგენიათ ქართული ოცნების წევრებს როგორც ვაკვირდები ამას ისე განკარგავენ რომ ისე არანაირი კონტროლი აი კონკრეტულად რა ფაქტზე გავთამჯერა მოდი წერეთლის ქუჩას არ მე12 საჯარო სკოლა ვიცით ხო ყველა რა მოვდივართ სარკინიგზო სადგურისკენ სადაც ყოფილი პროკურატურის უნივერსიტეტი ერთი წელიწადია გაკეთებული რამდენი და ნახევარი გზა დაზიანებულია ნახევარი გზა დაზიანებულია თვეებია ეს უკვე 100 არის აი ესეთ მოკლე დროში ყოველთვის აუცილებლად უნდა არსებობდეს გარანტია, მაგრამ იცით ეს რატო ხდება? რატო? ჩვენ ცოდნაზე საუბრით დავიწყეთ. ცოდნაზე და წიგნზე, საჯარო ბიბლიოთეკა. ქართული ოცნება და წიგნი არის და ძალიან დაშორებული ერთმანეთისგან. მე ახლა გითხრათ სიმართლე, მივცემ თავისუფლებას თქვა, რომ რასაც ქართული ოცნება აკეთებს, ისინი ჩვენ გვეუბნები მაპატიეთ და გვასაღებენ რაღაც დემოკრატიის მშენებლობად. იმას რასაც ისინი აკეთებენ, რასაც ისინი გვასაღებენ. არსად არც სასკოლო და არც რაღაც სამეცნიერო ლიტერატურაში მსგავსი დემოკრატიის შესახებ არაფერი არ გამიგონია. ვაშენებ რაღაც გაუგებარ ბიუროკრატიას. სადაც არანაირად არ არის წარმოდგენილი ხელისუფლების დანაწილება, ადგილობრივი თვითმმართველობა, რომელზედაც ჩვენ ვსაუბრობთ, ახლა პირველი და მნიშვნელოვანი გახლავთ თვითმმართველობა იყოს ანგარიშვალდებული საკუთარ მოსახლეობასთან, იგივე გალერიასთან, სამხატვროსთან, შეიძლებათონ იგივე საჯარო ბიბლიოთეკასთან, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში არჩევითობა, რაც მნიშვნელოვანია დემოკრატიისთვის, არის манипуляციის საგანი და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ შესწავლილ შერჩეული ხალხი აირჩევა მერე რაღაც მაქინაციებით და რა სანამ არჩევითობის მიმართ პატივისცემა არ შეიცვლება და ნუ ახლა ვეჭვობ ძალიან ქართულ ოცნებას საერთოდ აქ გააზრებული აქ რას აკეთებს და საერთოდ სახელმწიფო მშენებლობა რას წარმოადგენს ვეჭვობ ეს უნდა გააკეთოს იმ უმრავლესობამ რომელიც ფიქრობს დღეს რომ ქართული ოცნება ხელისუფლებიდან უნდა წავიდეს რა და იმედია ამას შეძლებთ ასე რომ ვთქვათ აი ელოდება მოსახლეობა ხო აი იმ ადამიანებმა რომლებიც არეკეთებს ოცნების ამ ნაბიჯებს თქვენ შეგიძლიათ რაღაც შეცვალოთ მაგრამ ვის შეცვლის მოდით ახლა კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვამთ რატომ ტოვებენ ახალგაზრდები და არა მარტო ისინი ქალაქს? ვინ დარჩა იქ ქალაქში, ვინც გამოვა და თავის უკმაყოფილებას გამოხატავს? მოდი, პირველი ძალიან მნიშვნელოვანი რითაც უნდა დაგვეწყო საერთოდ რა, ალბათ საუბარი რა. უნდა დაგვეწყო, იმიტომ რომ მე მაგრამ 99 წლის მონაცემებით, აი 294700 თუ 800 ადამიანი ცხოვრობდა ქუთაისში. 1999 წლის საკავშირო აღწერთ. დღეის მდგომარეობით ქუთაისი არის 100000 ნაკალები. ახლა ვიცით რომ უკვე მეოთხე ქალაქი. კი ბატონო. 100000 ადამიანის ნაკლები ახლა, ნუ არ ვიცი ახლა ამას იქეთ რა შეიძლება მოხდეს. რატომ ტოვებენ ქალაქს? მშვიდობიანობის პერიოდში, სვათაშორის. მშვიდობიანობის პერიოდში მოსახლეობის მიგრაცია, მოსახლეობის გადინება მიმდინარეობს, მაგალითად, ქვეყნის მასშტაბით ჩარშან, ხოლო ჩარშან 2022 წელს საქართველოს 100000 ადამიანმა დატოვა. რატო ხდება და
პრაქტიკულად ნუ ამათმა ამათი აზრით აღმაშენებელმა პრაქტიკ უთხრა ღიად და ცხადად საქართველოს მოსახლეობას რომ აქ ჩვენ იმ ტემპებითო ვერ ვიქნებით ჩვენებლობის დაკავებული და თავს უშველეთო და ეს ადამიანებიც მიდიან რა. ამაზეთი ქართული ოცნება იგულისხმეთ, ხო? დიახ, რა თქმა უნდა. ქართული ოცნება არა, ქართული ოცნება და რა თქმა მათი ლიდერი. მათი ლიდერი ვიგულისხმენ, რა თქმა უნდა, აქ სარკაზმით, ასე რომ ვთქვა, მოდი შევხედე მაყურებელთან რა. ბატონო ალექსანდრე, ნიკიას ნაგავ საყრელთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ თქვენი აზრი, თქვენ ხომ არ დაინტერესებულ ხართ ამ საკითხით და გაცილებით ახალი ინფორმაცია ხო არ გაქვთ, ხომ არ ფლობთ, როგორ გადაწყდა ეს პრობლემა? არაერთ ადამიანს ვისაუბრე აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, ვიცით რომ კონკრეტულ უბანს აქვს სამართლიანი პრეტენზიები ნაგავ საყრელთან დაკავშირებით. ეს პრობლემა გრძელდება წლებია და აი მე მაგალითად მოდი მაპატიეთ, რო არ შემეშალოს მაგალითად გეტყვით რა. რო არ შემეშალოს. თუ არ ვსთები 2019 წელში უკვე 2019 წელში უნდა მომხდარიყო ქუთაისის მახლობლად. ქუთაისის მახლობლად ახალი სანიტარული ნაგავ საყრელის მოწყობა. თანამედროვე ტიპის ნაგავ გადამამუშავებელი. ახალი ქართული ოცნების ხელისუფლებამ ეს მორიგი დაპირება. ალბათ ყველას ვერ მოასწრებ ელექტრომობილებით და რა ვიცი, ალბათ თქვენი საეთორო დრო არ მომცემს ამის შესაძლებლობას. 19 წელს უნდა ეს ასე რომ ვთქვათ, საინტარო ნაგავ საყრელი გამართული უნდა ყოფილიყო და აქვე გეტყვით რომ ქართულ ოცნებას რომელმაც შექმნა კომპანია ნაგავ საყრელების სამართავად მის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, რომელიც არ შეპესე მყარი ნარჩენების მართვის კომპანია, ჩემო ბატონო, აი მას დაუქვემდება რა. ეს საქართველოში არსებული გარდა თბილისისა და აჭარისა ნაგავ საყრელები დაახლოებით 56 ნაგავ საყრელზე იყო ჯამში საუბარი. იქ არიან ძალიან მაღალი ხელფასი წარმოდგენილი დირექტორი მისი 4 თუ 5 მოადგილით, 4 თუ 5 მოადგილით და რა ვიცი რაღაც გარკვეული შტატებით და კეიკი ასე რომ ვთქვა. ეს ყველაფერი არსებობს სურცელზე, ხო? არა. მოდი ეს კომპანია მუშაობს. მუშაობს, მაგრამ ჩვენ აქ ვღებულობთ ჯერჯერობით, მოდი 2023 წლისათვის რომ დავასრულო, საქართველოში 56-დან უნდა დარჩენილიყო 10 სანიტარული ნაგავ საყრელი რა. ნუ ამ წუთში მაგალითად თბილისში გაუგზავნეთ წერილი მყარი ნარჩენების კომპანიას, რომ საბოლოო სურათს გავეცნოთ მაგალითად რა ვითარება, მაგრამ აქ რო საქმის 90% კიდე გასაკეთებელია, ეს ცხადი არის რა. ქუთაისის შემთხვევაში, რა ვიცი, ხდება სრულიად სხვა წესით, ასე რომ ვთქვათ, ნიადაგის ქვეშ ნაგვის, ასე რომ გასაგებად რომ წარუდგინოთ ეს მოსახლეობას, მისი განთავსება, ასე რომ ვთქვათ, ნუ ახლა ტექნიკა მუშაობს, რაღაც არის, მაგრამ ეკოლოგებისთვის და ნებისმიერი, ასე რომ ვთქვათ, რა სტანდარტის გათვალისწინებით არის ეს კატასტროფა, ხო? ეს არ არის, ეს არის სრულიად მიუღებელი, ასე ხდებოდეს. აქაც დაპირება კიდე ერთხელ და კიდე ერთხელ ხას უსვამ, დამთავრებული უნდა იყოს ქვეყნის მასშტაბით სანიტარული მოსახლეობა. ნიკიას მოსახლეობა ხო გამოვიდა და გააკეთეს საპროტესტო აქციები, რას დაპირდნენ ამ ადამიანებს? მე კონკრეტული ვადები იყო, მე ვისაუბრე ამ საკითხთან დაკავშირებით, ასე რომ ვთქვათ, ადამიანებს რომელთაც ჰქონდათ კონკრეტული ინიციატივები თავის დროზე, კარგად იცნობენ საკითხს, მოდი ობიექტურობისთვის ისიც ვთქვათ, რომ ერთ-ერთი მათგანი მეუბნება, რომ არ არის საკმარისი ნარჩენები ჩვენთან იმისათვის, რომ ასეთი რაღაც. Ну. ვერ უძლებს ერთნაირ კრიტიკას აქ რამდენიმე მთლიან რეგიონში არსებულ რამდენიმე მუნიციპალიტეტის გაერთიანებაზე, რა თქმა უნდა, ამას მოყვება დანახარჯები, რა ვიცი, ამ დეტალებში არ წავიდეთ. შეიძლება ამის გაკეთება და თუ არ შეიძლება და მაშინ არ უნდა დაკვირებოდნენ რა, ასე რომ. რა და ზღაპრებს არ უნდა გვიყვებოდნენ რა. ახლა რა შეეხება, მაგათია შევახსენეთ რომ გითხეთ. ესე იგი, გითხეთ იმის თაობაზე, რომ ეს ხალხი რომ გამოდიოდა და აკეთებდა აქციებს, რომ ნაგვის წვის სუნი აწუხებდა და გაუძლისი გარემო იყო. რა დაპირდნენ ამ ადამიანებს? კონკრეტული ვადები თუ იქნა ნათქვამი, როდის მოგვარდება ეს პრობლემა? აკაც დაპირდება. რა ვადებზე საუბრობთ, თამარ? რა ვადებზე საუბრობთ ახლა? რა ვიცი, ვადებთან დაკავშირებითა? თელი გადაცემა აქ იყვებით რა. რა ვიცი, და ქართული ოცნების რომელი დაპირება იქნა შესრულებული,
მაგალითად ინვადებში, რავადებში და ისინი ჩვენ დაპირდნენ რა. ეს გნევა სასამართლოსკენ იყოს და გნევა გამოძიებისკენ იყოს, გნევა განათლებისკენ, გნევა ჯანდაცვისკენ, ისე სხვათაშორის. ამ საკითხებზე ჩემი აზრით ესენი რომ სადღაც დამალული არიან, ასე რომ ვთქვათ, ქართული ოცნების წევრები. დიახ. ანუ რა ვიცი, მათ ინტერესში უნდა შედიოდეს, რომ მივიდიოდეს დისკუსია. ძალიან ღია დისკუსია, ჩვენი მოსახლეობა გებულობდეს, ჩემი მხრიდან მაგალითად რა არის პრობლემა, როგორ შეიძლება გადაიჭრას ის, რა არის აქ მაგალითად გამოსავალი და აქ იჯდეს ქართული ოცნების წარმომადგენელი, რომელიც თავის მხრივ აუხსნის ადამიანებს და აუხსნის დაცემულობას. საცხოვრებლად ბატონო ალექსანდრე, ჩვენი მცდელობა რომ დებატებში მონაწილეობა მიიღონ მართველი პარტიის წარმომადგენლებმა, რამდენიმეჯერ დასრულდა მართველი პარტიის მხრიდან უარით. ან დებატებზე ისინი და ერთობლივ გადაცემებზე დანახმარი არ არიან. ნუ არ ყოფნით გამბედაობა. არ ყოფნით გამბედაობა. ანუ თქვენ ამბობთ, რომ რას პროექტები ჩამოთვალეთ ქალაქში მიმდინარე სამუშაოებთან, საკითხებთან, პრობლემებთან დაკავშირებით, თქვენ აცხადებთ, რომ არ გაქვთ იმედი, რომ ეს კონკრეტულ ვადებს შეეძლოთ, რომელიც არ არსებობს და კიდევაც რომ არსებობდეს კონკრეტული ვადები, არ მოგვარდება. ამაზრზე ხარ? დიახ, ან ეს გვარდება აუცილებლად, აუცილებლად დაგვიანებით. დიახ. აუცილებლად კორუფციული სუნით. აუცილებლად, ამავდროულად კორუფცი. აუცილებლად თან ხშირში 99% შემთხვევაში უხარისხოთ. ნუ ახლა ვიცი, გზი, არაერთი მაგალითი შეიძლება მოიყვანოთ რა. კი ბატონო, ძალიან ძნელია შეგეწინააღმდეგოთ ადამიანი, როცა ერთი წლის გაკეთებულ გზაზე თქვენ რომელი ხარსენ უკვე პრობლემა შეიძლება და ნახევარი ალბათ ერთ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ხა არაერთ საკითხთან ერთად რომ აქ ქალაქში არის კორპუსია რომელიც სადაც სამხანაგოგებს ხელში წყობა ჭირდებათ მოსახლეობას ხა მათ თანა დაფინანსებით რომ არის გადაიჭრას ლიფტის სადარბაზოების კეთილმოწყობის მასზე გარაფასადების თუმცა გარაფასადების საკმაოდ ცვლილი პროექტები აქვს ხა გამოტანილი მოდი რამდენიმე მაგალითად ხა ჯავახიშვილზე ასათიანის ქუჩაზე აკეთებენ ხო რამდენიმე ადგილს აკეთებენ თუმცა ეს ახლა მოდი ვიცი ყველა რო ზღვაში წვეთია არაფერი არ არის ასე რომ ვთქვათ იმას იმ ტემპებთან შედარებით რომელსაც ესენი წარმოგვიდგენენ არ მინდა დამავიწყდეს რკინიგზის სადგური ნუ ახლა რა ვიცი აგერ ჩვენთან ქალაქთან სადგურ რიონში ჩავდივართ და ამ შესახებ სატელევიზიო სიუჟეტიც ნახე და ვირადად გახვდით ჩასული ვიყავ იქა რამდენჯერმე ცხადი და უსაფრთხოების ნორმებიც არის და რა თქმა უნდა ობიექტურობისთვის ვიყავი აეროპორტთან ახლო მდებარე ესე ვთქვა ძალიან პატარა რკინიგზის კეთილმოწყობილ სადგურში რა ვიცი აქაც რა ვიცი დაპირებებით რა ვიცი ელექტრომობილები სად არის ელექტრომობილები საწავიდა ელექტრომობილი ქართულ ოცნებასთან ბატონო ალექსანდრე ქართულ ოცნებაზე ელექტრომობილების გარდა კი არა საერთოდ ყველა მიმართულებით შეკითხვა შეიძლება დაუსვათ რა ყველა მიმართულებით შეიძლება დაუსვათ დაწყებული წიგნით და გაგრძელებული ასფალტით ჩერო ბატონო რა ძალიან დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე ჩვენთვის მისაღებია თქვენი გულისკევილი ისე როგორც ნებისმიერი ქუთაისელის და მე დარწმუნებული ვარ ყველა მათგანს გვაწუხებს ჩვენს ქალაქში არსებული პრობლემები და ეს თქვენი გულისკევილი სავსებით ნორმალურია და მისაღებია ჩვენთვის ისე როგორც იმის სურვილი რომ რაც შეიძლება მალე და ხარისხიანად აღმოიფხვრას ქალაქში პრობლემები. კიდევ ერთხელ მიხდით ძალიან დიდ მადლობას ტელემაყურებლებს შევახსენებთ ჩვენ გადაცემის სტუმარი გახლავთ ლელო საქართველოსთვის წამით რეპლიკა რა ვიცი იმედი არსებული უიმედობა რომელიც ჩვენს ქალაქში არის დაცლილ ქალაქში საკმაოდ დაცლილ ქალაქში შეიცვლება, მინდოდა ციფრები მომეყვანა. ვინ ვთქვათ, ვინ არის განათლებაში რამდენი ადამიანია დასაქმებული, რა ხდება ვაჭრობის მიმართულებით, გარდა ინფრასტრუქტურისა, ძალიან ბევრი რამ არის და ფიქრობ, რომ ქართული ოპოზიცია, ასე რომ ვთქვათ, საქართველოს მოსახლეობასთან, საქართველოს მოსახლეობის დაკვეთით და იმედი ძალიან მალე შეცვლის ვითარებას აქვე მაშინ ჩვენი სურვილი მიიღეთ ბატონო ალექსანდრე ჩვენს მოსახლეობა ვისურვებით რომ ოპოზიციაც გაცილებით აქტიურად ყოფილიყავით ჩართული თუნდაც ჩვენი ამ კონკრეტული ქუთაისის ქალაქის ცხოვრების საკითხებში ნამდვილად იმედით რა ვიცი დარწმუნებული ვარ მომავალი თვითმართველობის სარჩევნებისათვის ლელო იქნება ქალაქის აგრებულის წარმოდგენილი
დაგვიდებით რომ უფრო მანამდე საპარლამენტო არჩევნებია და აქაც დარწმუნებული ვარ რომ ლელო იქნება საკმაოდ წარმომადგენლობით დონეზე საკანონმდებლო ორგანოში ოპოზიციურ გაერთიანებასთან კოალიციასთან ერთად და იმედია და დარწმუნებული ვარ და მე იმედება ძალიან რომ ყველა ერთად ერთობით დავამთავრებთ ხელისუფლებას რომის ამოსავალი ადამიანი და პიროვნება არ არის და მოქალაქე არ არის არ არის რა დავალოდოთ არჩევნებს არ არის ამოსავალი მოქალაქე და ადამიანი მათთვის დავალოდოთ ბატონო ალექსანდრე არჩევნებს პირადი კეთილდღეობა ჩვენთვის ქუთაისელებისთვის უკეთესია რაც უფრო მეტი ადამიანი გამახვილებს ყურადღებას ქალაქში არსებულ პრობლემებზე და რაც უფრო მეტი ადამიანი ჩაერთვება მათ მოგვარებაში შეგახსენებთ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ ლელო საქართველოსთვის ქუთაისის ორგანიზაციის ხელმძღვანელი ალექსანდრე მიქაუტაძე მომდევნო პარასკევამდე გემშვიდობებით მადლობა რომ გვიყურეთ ნახვამდის